Камар жоба, тирок рахат, камар жоба. Тирок рахат. Могесам вебит, богесам. Рогор зандебит, камар жоба. Камар жоба. Патоно президенто, могу и натре. Мадло, мец моменатрит камдрили. Мед персонал за екимеб, зрачи дебат дахмалев, митхарит, ам конкретно проблема с недокавширебит, коронавирус. Чуентан магалитет, страпи тестиреба, ага, тестис проблема. Страпи тестиреба, если я триен тестиреба, хо, если разит се обар. Тие. Ეს არის აუცილებელი ალბათ ყველაზე მეტად ას ეფექტი. ჩვენი თვითონ მედპერსონალის ტესტირებაც არ მოხდა. Ეგ ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რისკის ქვეშ მედპერსონალი არის. Და რატო რას ამბობენ, რატო არ მოხდა მედპერსონალს ხო პირველ რიგში უნდა შეხებოდა ეს ტესტირება? ბატონო პრეზიდენტო, ყვარლის ავადმყოფო ისია დაშლილი, როგორც მთელი საქართველო. ვიცი ხო, ვიცი სამწუხაროდ. ძალიან ბევრი რამე გვაკლია, ძალიან ბევრი რამე. რომელი ერთი ჩამოთვალო? Დაწყებული დღევანდელი აღჭურვილობით COVID ინფექციასთან დაკავშირებით და კიდევ ძალიან ბევრი რამე. დაშლილია, რეანიმაცია არ აქვს, სამიანო გინეკოლოგია არ აქვს, ემერჯენსი აპარატურა არ არის, ლაბორატორიაში არ აქვს აპარატურა. Და რა ისტორია იყო ერთად ემერჯენსი დაიხურეს ყვალის სამონტყოფოში? Კი. ყვალის სამონტყოფო აღჭურვილი, სრულად აღჭურვილი გავხსენით. Ჩვენ 2011-ს, მაგრამ 2013 წლიდან უკვე ფაქტიურად ყველაფერი გაიტანეს და პოლიკლინიკის სტატუსსაც კი ვერ მიანიჭებ ისეთი აღჭურვილობა დღეს ყველა. Და რატო გაიტანეს? მოტივი რა იყო, რატო გაიტანეს? აი, არაფერი, ჩვენ ამაზე არაერთი, რა ვიცი, არაერთი ხმაური გქონდა, არაერთი ჩხუბი გქონდა და სამწუხაროდ ძალიან ბევრი სამწუხარო შემთხვევა მოხდა იმის გამო, რომ ყვალის ავადმყოფოს არ გააჩნია. აი, ქალბატონი, რომელიც ახლა გესაუბრებოდა, მის ძმა გარდაიცვალა. Ძალიან სამწუხარო. განადგურებულია. არაკვალს ექნები, არაკვალს ექნები. დაბალი ხელფასების და უხელფასობის გამო სხვა რაიონში დადიან 2-3 ადგილას მუშაობენ. ხელებაში მე ვარ რაიონში. მე ხელმწიფო აქტებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კლინიკური დიდი აბსოლუტურად სიმპტომები ვიყოთ აბსოლუტურად აღჭურვილი. ამას თავისი ხარჯებით აკეთებს მე როგორიცი. დანარჩენი ეხლა სახელმწიფოსგან მე ჯერჯერობით არაფერი არ მიმიღია. ხობა და ვთქვათ PCR ტესტი. რო უყურებდით რა ხელა რისკის ქვეშ არის სამედიცინო პერსონალი 1000 ადამიანზე გამოვაგზავნით ეკვიპირება თურქეთიდან. ეს არის ეს სახის სპეციალური ნიღბები, კომბინიზონები, ბახილები, სრული აღჭურვა მოკლედ მედპერსონალის, რომელიც ამ დღეებში რიგდება ქუთაისში, ბათუმში, თბილისის რამდენიმე კლინიკაში და ასევე კახეთის კლინიკებში, ზუგდიდშიც ასევე. ორ შაბათს დილიდან აბსოლუტურად ყველა საავადმყოფოში შევიტან, ახმეტაშიც, გურჯაანშიც, თელავშიც, პირველ რიგში სადაც ცხელების ცენტრებია შევიტან თიკ, კახეთის 8-ე რაიონში შევიტან ჩვენ აი ამ აღჭურვილობას. ძალიან დათქმევინებენ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ვითომ აქვთ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ არა აქვთ. პირველში გვესაუბრებია, რომ არა აქვს ეს საქმილობა. აქ საუბარია რომ ადამიანები უნდა გაუფრთხილდნენ საკუთარ თავში. ხა ადამიანების დაცვისთვის კეთება რას ნიშნავს ისე რაც გვაქვს? ხო, რაღაცეები გვაქვს, რაღაცეები არა გვაქვს. აქ საუბარი შეჯიბრში კი არ არის, ერთმანეთს უნდა დავამატოთ, ეს იმისთვის კი არ კეთება. ხა რაღაცას უმეტესობას გააკეთებს თავრობა, სადაც თავრობა ვერ გააკეთებს, ყველა დაეჩი უნდა ჩაერთოს და გააკეთოს. ეგ არის მთელი ისტორია. ხა რო თქვა რომ გვაქვს და არა აქვს ამიტომ დამცავი საშუალებები, ამითი რა ვინ მოიგებს? ადამიანის სიცოცხლეზე ლაპარაკი პირველ რიგში მედპერსონალის და ჯანმრთელობაზე, აქ საუბარი არ არის ხა ვიღაცის ქულების და დაწერაზე, ყველა რაც შეგვიძლია უნდა გავაკეთოთ. ეგ არის მთელი ისტორია მან. უახლოეს კვირაებში იმედია მაგასაც ჩამოვიტანთ, უახლოეს 2-3 კვირაში და ეს ტესტებით დაგვჭირდება მთელი წელი კიდე. დიდი მადლობა თქვენ რასაც აკეთებთ, თქვენი გმირობის წინახაზე გადის ადამიანების ჯანმრთელობისთვის ბრძოლა. სინამდვილეში საქართველოში შედარებით უკეთსაც მიდის ვიდრე უკრაინაში მაგალითად ეს ეპიდემია, იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველოს ექიმების უფრო მაღალი კვალიფიკაციის გამო, ესა ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო მეტი მომზადების გამო. და ამით მე ძალიან ვამაყობ თქვენით, მე იმედია რომ საზოგადოებაც აფასებს ამას სათანადოდ და მე როგორც ჩვეულებრივი ადამიანს რაღაც გაკეთება შემიძლია, მომავალს გავაკეთებ, ეგ არის და ეგა. ასე რომ ვიმუშაოთ ერთად ამ საკითხებზე, მაგრამ ძალიან მალე შევხვდებით არამხოლოდ კომპიუტერით, არამედ ცხოვრებაში, სამაში ვარ დარწმუნებული. ძალიან მენატრებით ყველანი. აბა თქვენიცით მაშინ. დიდი მადლობა. ჩვენ ჩვენ
Ava, iți-o scrie, da,